ხერხნეულის მუნიციპალიტეტში ღია დიალოგის ფარგლებში ვაგრძელებთ მოსახლეობასთან საკმაოდ პროდუქტიულ შეხვედრებს, ვეცნობით იმ გამოწვევებს, რაც რეალურად დგას ამ დასახლებებში და შესაბამისად ვრეაგირებთ. უკვე 100 მეტ სოფელში ვიყავით ამგვარი ვიზიტით და ჩვენ უკვე შეგვიძლია საკმაოდ დიდი ჩამონათვალი გავაკეთოთ ამ შედეგებიდან, ამ შეხვედრებიდან გამომდინარე იმ საჭიროებების, რომელთა გამოსწორება, რომელთა გადაწყვეტა, რომელთა რეალურად განხორციელება დავიწყეთ და ეს არის ძალიან საქმიანი და ძალიან შინაარსიანი შეხვედრები. ჩვენ პარალელურად უკვე დავიწყეთ და მუშაობთ 2020-ის ბიუჯეტზე. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მიზანიც არის, რომ ზუსტად იმ პრობლემებზე იყოს გათვლილი ჩვენი ბიუჯეტი, რომელიც აწყობს მოსახლეობას. ეს არის საბაზისო პრობლემები და ძალიან ბევრი ამ პრობლემებიდან უახლოეს მომავალში მოგვარდება. გრძელდება შეხვედრები ღია ფორმატში ხალხთან, ჩვენ ახლა სოფელ პუტულიარში ვიმყოფებით, სადაც საჭიროებები დააყენეს ჩვენ წინაშე, რომელიც მომავალ ბიუჯეტში ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. არის ბევრი რამე გაკეთებული აქ და ბევრი გასაკეთებელი კიდე და ამ ყველაფერს ჩვენ აღვრიცხავთ და თვითონარიან მოსახლეობა გვაყოფილი იმით, რომ მოვდივართ და ადგილზე ვეცნობით იმ პრობლემებს, რომელიც არსებობს სოფლად. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამისთვის ჩვენ ყველა სოფელს შემოვივლით ვარნეულის მუნიციპალიტეტში.